Magasalma bitkogativise, Levo Mekoli Malamo Romelits namduli monopavaria, tumsa qualomaritsis misi tvisebebi da sorad gamoqeneba. Es preparati dagakhmarebat shemdeg shemtkhovebshi, damtsrobis dros, Levo Mekoli tsmens damtsrobis shtrilobas mqdari uchredebisagan. Buasili shemtkhovashi gamoiqenet Malamo mkholod gamtsovebis periodchi. Tukanze chirkovani chrilobebi da tsqulebi gachnda. Levo Mekoli kargia imit rom mas nebismieri ჭრილობის დამუშავება შეუძლია, ჭრილობები, ნაკაწრები, მწერის ნაკბენები, ნაწოლები და ასე შემდეგ. Ჰაიმორიტისა და ყურის დაავადებების დროს მაშინაც თუ მოწუკები გაქვთ, ამ მალამოს გამოყენება რეკომენდირებულია ლოკალურად. დაიტანეთ სატაოდენი მალამო კანის დაზიანებულ მონაკვეთებზე. ამისათვის მალამო მაქსიმუმ 10 დღის განმავლობაში უნდა გამოიყენოთ. Ხრძილების პრობლემები. Ამ შემთხვევაში დაიტანეთ Levo Mekoli ხრძილებზე აპლიკაციის სახით. Ეს შემდეგნაირად უნდა გააკეთოთ. გამოივლეთ პირის ღრუ სალბის ნახაშით. Შემდეგ სტერილური ბამბის გამოყენებით გააკეთეთ მილაკები და გაშღენთეთ მალამოთი. Შემდეგ დაიდეთ ისინი პირის დაზიანებულ მონაკვეთებზე. Რამდენიმე საათით. Პროცედურა გაიმეორეთ დღეში ორჯერ. დაავადებების სიმპტომების სრულ გაქრობამდე. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ გოგათივი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. Მოიწონეთ და გააზიარეთ.